მოგესალმებით, შევა მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი და აგრეთვე 78 კარის დასტა. ასე თემაზე, როგორ ხედავს ტარო თებერვლის თვეს? ნახოთ, როგორ ხედავს მთელ თებერვალს ჩვენი ტარო. Pozitivuri da negativuri aspektebi, ra unda gaithvalisinot tsqalkhvesha dinebebi da ase shemdeg. Tveni chanafikri tebervlis tveshi vigatsa gangzarebas apirebs vigatsa gamojamtelebaze otsnebobs visra da visra svadasva otsnebebia moglet shemokargebo tebervlis tveze vshlit taros davitsqot როგორ ხედავს ტარო ზოგადად თებერვლის თვეს? უნდა გაჩვენოთ ახლა ეს სამი არკანი. ძალიან მინდა რომ გაჩვენოთ სამყარო შეძენა. პირად საკითხებთან დაკავშირებით თქვენს გვერდით შეიძლება ეს არ იყოს პარტნიორი, მაგრამ ვიღაცა დგას თქვენს გვერდით. Vigața gaz da, es vigața gehmare batcoin samcaros rcevit, ai samcaros gan gamog zavnili adamiani gaz tcoin squerdit. Da, es unda mihot, es tahmare batcoin cemog argo, nahete la meoria ta ni șehedet mardo. Rogori gazli revolucian hart, ai spirovne bachans, șeileba es orim nișnulobit gan vihilot, es spirovne barogorț, finansura zliri adamien, rogorț investori, rogorț gvercim dgomi, rogorț dam finansebeli, agrete șeileba gan vihilot, rogorț partneori, ședzlebuli adamieni, materialurat, map opili. Tebervis tves, zogadat, aia set schedas, taro. Ასეც მატერიალური საკითხები არის წინა პლანზე წამოწეული მატერიალური ინტერესები. Აბა ვნახოთ ახლა 78 კარის დასტას შევეკითხოთ. Რა კარები გაიხსნება თქვენთვის აი ამ მატერიალურ სფეროში? Რა კარები გაიხსნება თქვენთვის? Ნახოთ 78 კარის დასტა როგორ ხედავს. Ფიქრი, ნერვიულობა. Კი ბატონო, ფიქრი და ნერვიულობა განაცუდი კი არ არის. Ეს არის ბრძოლის უნარი, რომ ადამიანი ცდილობს უკეთესობისთვის, რომ გადადგას ნავიჯები. უკეთესობისთვის. Ის თუ არის ესე, მეც მინდა რომ ესე ვიყო. Ეს არის უბრალოდ რა არის, იცი, ცხოვრების ჟინი, ცხოვრების ინტერესი, რწმენა, იმედი, ნერვიულობა და ფიქრი სულაც არ არის ცუდი. Აი მაგრამ ზომიერება მაინც ყველაფერს ჯობია. Აი ნახეთ, აქვე ამოვიდა გვერდით ღვთის შეწევნა. Თქვენ რომ ნერვიულობთ, სამყარო ხედავთ და ახლოს არის თქვენთან. Აი ამ ფიქრებში, ამ განცდებში. Ნახოთ ერთი შევეკითხოთ კლასიკურ ტაროს, რა არის აქ სანერვიულო. Წყალქვეშა დინებები. Ნახოთ თებერვლის თვეში წყალქვეშა დინებები რა უნდა გაითვალისწინოთ. Ნახოთ რა უნდა გაითვალისწინოთ ერთი შევეკითხოთ. Აჰა, გზებს ეძებთ, გამოსავალს ეძებთ. Რაღაცა გაქვთ, რაღაცა მიზანი გაქვთ დასახული, რომ აი ეს მიზანი ხო ძალიან მშვიდობიანად უნდა განხორციელდეს, ძალიან მშვიდობიანად უნდა განვითარდეს და თქვენ უნდა გაიმარჯვოთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრში. Იქნება პერიოდი, როცა იფიქრებთ, რომ დედა როდის გავა ეს დრო, როდის გავა ეს დღეები, მაგრამ საკმარისია თქვათ, უფალო შემიწყალე, უფალო იყავნება შენი. Ეს დღეებიც გაივლის, რომ მართლაც ყველაფერი ძალიან მსუბუქად მოხდება. Მართალია აქ ჩანს კოშმარული დღეები, მეცხრე არკანი, თქვენი ფიქრები, შიშები, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, რატომ იცით, ეს ესეთი არკანია, ესეთი მნიშვნელობის არის. გაივლის, აი ეს როგორც მოღრუბლულ ცაზე, ხო, აი ეს ღრუბლები რომ გადაიყრება და რომ მოიწმინდება ცა, ეს ის არკანია. Შემდეგ ნახოთ გამონათება.
გამონათება თქვენ ცხოვრებაში რაღა თქმა უნდა აქ ჩანხართ როგორც ხელმწიფე კვერთხების მეფე ან შეიძლება თქვენს გვერდით აი ეს პიროვნება რომელიც იდგება თქვენს გვერდით აი ეს მოახდენს თქვენს გაძლიერებას აი ეს პიროვნება შეიძლება ითქვას რომ აი წამოგაყენებთ ფეხზე ესეც არ არის გამორიცხული ეს ვარიანტიც შეიძლება მოხდეს energiebis gaharchva fikrtan dakavshirebit nu ekhla es uke aris tkveni problema rots adamiani emotsiuria is bevr energias kharchavs is bevr energias gascems amitom nerviuloba nerviuloba am shemtkhovashi sertot uadgiloa tebervlis tveshi ragatsa ktovebt an vigatsa gadis tkveni tskhovrebidan da chota arqos amaze nerviulobt მაგრამ შეიძლება ითქვას რომ აი ეს ვიღაცის ან რაღაცის გასვლა რაღაცა სიტუაციიდან თავის დაღწევა თქვენ მოგცემთ შვებას და იტყვით რომ ვაიმე რა კარგია რა კარგია რომ თავი დავაღწიე ან ამ ადამიანს ან ამ სიტუაციას ხო გესმით შეიძლება ეს იყოს ადამიანი შეიძლება ეს იყოს სიტუაცია და მოკლედ ტრიუმფალური სვლა ჩანს თებერვალში თქვენი რაღაცისგან განთავისუფლება და არა მარტო განთავისუფლება აი ეს პიროვნება გითხათ გვერდით რაც ამოვიდა თავიდან და მატერიალური სიძლიერე. მატერიალური სიძლიერე. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით, როგორ ხედავს თებერვლის თვეს. პირადი საკითხები და თებერვლის თვე. პირადი საკითხები და თებერვლის თვე ნახოთ. Irat საკითხებში რაღაცა გაირკვევა, რაც ამდენღაც იყო გაურკვეველი. Ნახეთ თქვენი ფიქრები, თქვენი ხანგრძლივი მოლოდინის რეჟიმი და საბოლოოდ გაირკვევა, აი ეს ყველაფერი. Თქვენი დიდი სიხარული, თქვენი დიდი კმაყოფილება ჩანს კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Თქვენ და მას, რატომ მოგდით ესეთი ხანდახან კონფლიქტი, მაგრამ ეს არ არის ისეთი ძალიან კონფლიქტი. Აგრეთვე უნდა გადაიხედოს ეს ურთიერთობა. ურთიერთობა, რომელიც გადასახედია თებერვლის თვეში. Იმიტომ გეუნებით, წეღან ამოვიდა, თითქოს ვიღაცა გადის, თითქოს რაღაცა სიტუაციას ტოვებთ. Არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს აი ეს სიტუაცია, პირადი საკითხების ამბავი. Ნახოთ ჩვენ ახლა რა გელოდებათ თებერვლის ბოლოსთვის. თებერვლის ბოლოსთვის თქვენ გელოდებათ აი ესეთი ურთიერთობა, ესენი არიან შეყვარებულები, რომლებიც ჯერ ერთმანეთს ათვალიერებენ, მოსწონთ ერთმანეთი ძალიან ძალიან, უნდათ ერთმანეთი, ერთმანეთთან უნდათ ყოფნა, სიყვარული და მოკლედ, მაგრამ რაღაცა ბარიერია, შეიძლება ეს იყოს დისტანციური ბარიერი, შეიძლება ეს იყოს სხვა ქვეყანაში, სხვა ქალაქში და აი ეს არის ზუსტად აი ეს ბარიერი, რაც თქვენ შორის არსებობს. Არის მხოლოდ ინფორმაციული კავშირები, ინფორმაციები და ვნახოთ რა განვითარება ექნება თებერვლის თვეში ამ ურთიერთობას. Თებერვლის თვეში თქვენს მიერ მაგათა დიდი მცდელობა ჩანს, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს, რომ თქვენ იყოთ ერთად. Ძალიან დიდი მცდელობა ჩანს. Იმდენად დიდი მცდელობა, რომ თქვენ სხვა არავინ არ გაინტერესებთ. Ვინ რას იტყვის, რას მოიმოქმედებენ, როგორ გიშლიან ხელს, აი ყველას გადააბიჯებთ, იმიტომ რომ თქვენ იმდენად მოგწონთ ეს პიროვნება. Ეხლა ვნახოთ ჩვენ პერსპექტივა ამ ურთიერთობის. Თქვენ ხართ წამყვანი. Ეხლა იცით რა არის, როგორ სიტუაცია. Მე ეხლა არ მინდა აქ დავა კონკრეტო ვიზებსა ვსაუბრობ ქალბატონზე თუ ბატონზე, ხო? Ამიტომ ორივე ვარიანტში უნდა გითხრათ ეხლა. Თუ თქვენ ხართ ქალბატონი, მაშინ თქვენ იბრძვით ამ ურთიერთობისთვის. Თუ არის მამაკაცი, მაშინ მამაკაცი იბრძვის, თუ ხართ მამაკაცი, მაშინ თქვენ იბრძვით ბატონებო, თქვენი საყვარელი ქალბატონისთვის, რომელიც აი ესე არის. მოგნუსხათ ამ ქალმა თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ქალია თქვენს ცხოვრებაში. Ნახოთ ახლა ქალბატონებისთვის როგორ ჩანს ახლა ეს თებერვლის თვე. ქალბატონებისთვის პირადი საკითხები.
piradi sagitkhebi zalyan zainteresoa. Zalyan zainteresoa miukhedavat kheli shemshleli ragatsa faktorebisa. Tkveni ertat qopna mains moiazreba. Mains moiazreba. Raton vabob ekhla moiazrebas, imitom rom ak aris ragatsagat sagitkhebi romelits თქვენ ორივემ უნდა გადალახოთ, თქვენ ორივე უნდა მოუფთხილდეთ აი ამ საკითხებს, იმისათვის რომ დადგეს აი ეს სიტუაცია. Მე მგონი ხედავთ ხო ეს არის დაოჯახების თემა, იქ ბავშვები ჩანან. Მოკლედ, ჟივილ-ხივილია, დიდი ბედნიერება და დიდი სიხარულია, ხო? Აი ამ ბედნიერების მოპოვებისთვის საჭიროა თქვენი რაღაცა ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმა. Მონდომება, რომ დაიყენოთ აი ეს ბედნიერი მომენტი ცხოვრებაში თქვენ. Da, ეხლა ეს უცბად ასე ერთ თვეში არ მოხდება, თებერვლის თვეში არ მოხდება. Ხო გესმით? Თებერვლის თვეში უბრალოდ იქნება აი ეს საფუძველი, ეს მინიშნებები, ეს რაღაცა ნიშნები, სიგნალები სამომავლოდ თებერვლის თვის გადასახედიდან. Таро აი ასეთნაირად ხედავს მომავალში. Შეიძლება ეს მთელი წლის განმავლობაში განვითარდეს ესე ეს მოვლენა. Da, ეს მოხდეს, დადგეს წლის ბოლოს მაგალითად აი ესე შეიძლება. Წყალქვეშა დინებებიც მინდა აქ შევეკითხოთ აბა წყალქვეშა დინებები პირად საკითხებთან დაკავშირებით, რაც უნდა გაითვალისწინოთ. Წყალქვეშა დინებები. Ну, ემოციების გარეშე ეს ამბავი არ მოხდება. Didi mizidulopa chans, didi muhti chans tkven shoris. Imdenat ro ai es muhtits gadasakhedia, imitoro samqaros ar uqvars es zedmetoba, arts iqvarulshi, arts isi, arts ase. Ragatsa bevri didi dozirebit khdeba tkvens urtiertobashi. Es ari didi mizidulopa, didi siqvarula. Kho kidev ra. Kho ai sheileba itkvas tsqalkosha dinebebi ai es ari, ro mosaptkhilebelia es urtiertoba. Თებერვლის თვე და პირადი ურთიერთობა ასე ჩანდა. Ეხლა ვნახოთ თებერვლის თვე და კარიერა. Თებერვლის თვე და კარიერა. თებერვლის თვე და კარიერა ვნახოთ. ჩანაფიქრი კარიერასთან დაკავშირებით პირდაპირ მხარს გიჭერთ ზეციური ძალები, ღვთის შეწევნა ჩანს, ღვთის დახმარება ჩანს და ეს უკვე ამაში უკვე ნათქვამია ყველაფერი. Რომ თქვენ გეკნებათ მწვანე ანთებული ყველა მიმართულებით, რაც ეხება კარიერას, სამსახურს, ფინანსებს. აი ასე. Ჯანმრთელობა ვნახოთ თებერვალი და ჯანმრთელობა თქვენი. თებერვალი და თქვენი ჯანმრთელობა. თებერვალი და თქვენი ჯანმრთელობა. Ეხლა ნახეთ აქ ისევ ამოვიდა ეს არკანი. Ეს ზოგადად ეს არკანი არის ფეხმძიმობის მანიშნებელი ქალბატონებისთვის, ვისაც უნდა დაფეხმძიმება, ვისაც უნდა დედობა. Ასე რომ თებერვლის თვეში შეიძლება ძალიან ბევრი ქალბატონი გახდეს მომავალი დედა, დაფეხმძიმდეს. Ეს არის ამისი ნიშანი. Ამოვიდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Კი ბატონო, აბა ვნახოთ და პერსპექტივა თქვენი დედობის. Თქვენი დედობის, კი ბატონო. Ნახეთ, ამოვიდა სუფთა სულის ადამიანი, თქვენ გეყოლებათ სავარაუდოდ ბიჭი. აი ესე. Ну, ძალიან-ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის და თქვენი ჩანაფიქრი ბოლოს შევეკითხოთ თებერვლის თვეში, თქვენი ჩანაფიქრი. Თებერვლის თვე და თქვენი ჩანაფიქრი. Თებერვლის თვე და თქვენი ჩანაფიქრი. Ნახოთ. Იცით რა არის, როგორც ამოვიდა წეღან, მიუხედავად წყალქვეშა დინებებისა, პირად საკითხებში ცოტა იყო წყალქვეშა დინებები, კარიერაშიც იყო წყალქვეშა დინებები, მაგრამ ამ ყველაფრიდან თქვენ გამოდიხართ აი ესე. Რატომ? Იმიტომ რომ ჯერ ერთი თქვენს გვერდით ვიღაც დგას, პიროვნება, რომელიც მხარში გიდგათ, რომელიც თქვენი სტიმულია და მეორეს მხრივ სამყარო გიწყობთ ხელს, სამყარო გიდგათ გვერდით ზეციური მფარველი ანგელოზები, თქვენი ზეციური მფარველი ძალები. ტრიუმფალური სვლა ჩანს თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. თებერვლის თვე და თქვენ, მოკლედ, თებერვლის თვე არის ზოგადად ძალიან ბევრისთვის ძალიან კარგი.
Ai ese, ese gamoi ureba, is ganz oba, romelic gecnebat, tuken teberulist fis, ai salgat bolost fis, bolorit hobist fis. Triumpaluris lata gamarceba. Didi matluba romi gavit cem tanertat, didi matluba romomis minet, si apaset video, ca mod da like-et, moizone titlul tuken. Moțonebas uzarmazar mișnuloba cu cem twist, cu twist aros, vizat aros arhist, armateba ganvitare bis twist. Rače je heba mat visat smoges vorbat personalura taros gașla, șegit zlea dami reko, dami mesijot, da utkvat dros saati, da tkven twist gavșalot, tarot tkven savi, șegit hrebzet kvenive, čartu lobit. Čemi telefonis numeria 599, 577, sami otri sami, vime ureb. Hutit schrat schra, hutit schvidi schvidi, sami otri sami. Da, mire, cât WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și... Să dați gnebaut, da, mire, cât da, mi-e mesijet, da, odkot trosati, da, tkoen tu izgavșalot, da, odkoen zave, șegit, hrebzet, tkoen ive, čartulobit. Moglet, minda gizvrot, jamptelova, bedinereba, gargat, opna, da, bedineri, teberulis, tveg opili, ost, tkoen, tviz, cemuk, argebo. Ce mi-arhis gamum cerebo, ce mi-arhis umbrebo. Betinirebis mondani copilicos teberulis tve tkventvis da cemtvisac. Momoval șapodramte.